მე ვარ ლიზა ანთაძე, სტუდენტი. მე ვცხოვრობდი სოფლად, ქობულეთის მუნიციპალიტეტში, ხუთუბანში. და შეროდესაც ჩავაბარე უნივერსიტეტში, ბათუმში, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჩემი ტრანსპორტირება იქნებოდა, ესე ვთქვათ, პრობლემა. იმიტომ რომ როდესაც შენ გიწევს უნივერსიტეტში სიარული და ასე შემდეგ, შენ გაუფრთხილდე უნდა შენს დროს, შენს ენერგიას და შენს რესურსებს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი იყო მიმეღო გადაწყვეტილება, რომ გადმოსულიყავი ქალაქად და მეცხოვრა ქალაქში და შესაბამისად ჩემთვის უფრო ხელმისაწვდომი ყოფილიყო უნივერსიტეტო სივრცე. მაშინ, როდესაც ეს გადაწყვეტილება თითქოს მიღებული იყო, აღმოჩნდა ისე, რომ ეს ნახევრად მიღებული გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ უნივერსიტეტმა გადაწყვიტა, სემინარები ჩატარებული იყო, ესე ვთქვათ, ადგილზე, აუდიტორიაში, თუმცა ლექციები ისევ ციფრულ სამყაროში, Zoom-ში. აქედან გამომდინარე, აქაც კიდევ ერთხელ აღმოჩნდი გამოწვევის წინაშე, იმიტომ რომ ფაქტობრივად 3-4 დღის განმავლობაში შეიძლებოდა რომ მოვსულიყავი უნივერსიტეტში. უნივერსიტეტში, თუმცა დანარჩენი დღეები გიწევდა ისევ ციფრულად Zoom-ში ლექციებზე დასწრება. შესაბამისად, აქ ალბათ მხოლოდ ჩემზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ძალიან ბევრი სტუდენტია, რომლებიც სხვადასხვა რეგიონიდან ცხოვრობენ. სხვადასხვა რეგიონში ცხოვრობენ, მაღალმთიანი აჭარაში თუ სხვა რეგიონებიდან. აქედან გამომდინარე, მათ ეს გამოწვევა უფრო მძაფრად აქვთ, იმიტომ რომ ეს ტრანსპორტირების თემები უფრო ფართო მასშტაბზე გადის, იმიტომ რომ ხსენებად ის გამოწვევები, რაც უკვე ქვეყნის დონეზეა, ეს იქნება საწვევის ფასების გაზრდა თუ სხვა, რეალურად მოქმედებს სისტემურად და ტრანსპორტირება გაცვირდა, აქ გამოვიდა ყველაზე მთავარი ბინის, აი დეფიციტი და ის გადასახადები, რაც რეალურად არსებობს, იმდენად გაიზარდა, რომ ფიზიკურად, აი ჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც აქვს სტაბილური შემოსავალი, მისთვისაც კი ბარიერად იქცა, იმიტომ რომ მე როდესაც აღმოჩნდი ფაქტის წინაშე და მომიწია, ესე ვთქვათ, აი თითქოს აი აღმოჩნდი ისე, რომ არ გაქვს ქალაქში თავშესაფარი და ხარ ბინის ძებნის პროცესში და ამ მომენტში, გარდა იმისა, რომ შენ ეს პრობლემა გაწუხებს, მიეკავდა, მწერდა უამრავი ჩემი კურსელი, ასევე ჩემი მეგობრები და სხვა ადამიანები, რომლებიც სტუდენტები კი არა, უკვე ზრდასრული ადამიანები არიან, მარტო ხელადედები, რომლებიც ბავშვებთან ერთად, ესე ვთქვათ, აღმოჩნდნენ ქუჩაში, იმის გამო, რომ ისინი ვერ იხდიდნენ შესაბამის გადასახადს, ან იმის გამო, რომ ვიღაცის ეს კეთილინება არ იყო. ეს იყო რაღაც აი ქვეყნის გლობალური პრობლემა, რომელიც ყველა ადამიანს შეეხო, ყველა ინდივიდს შეეხო და გახდა პრობლემა, რომელიც ახლაც მიმდინარეობს და ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც აწუხებს ეს გამოწვევა და ძალიან ბევრი სტუდენტია, რომლებიც აი დილემის წინაშე დგანან. ანუ რა შეიძლება გააკეთოს ამ დროს სტუდენტმა, რომელსაც თან სურს, რომ იცხოვროს დამოუკიდებლად, აი მისი აი ბინის გადასახადი თუ ის ყოველდღიური ხარჯები თავად დაფაროს, მეორე მხარეს დგას აი ოჯახი, რომელსაც ისედაც ეკონომიკური კრიზისის გამო უამრავი პრობლემა აქვს და აქეთ, ანუ ფიზიკურად ვერ ხერხდება რაღაც ბალანსის შენარჩუნება. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია აი ზრუნვის კომპონენტი ჩანდეს ამ ნაწილში ყველა დონეზე. ეს უნდა იყოს რაღაც აი სისტემური ხასიათის ზრუნვა, კომუნიკაცია, რომ შედგეს რაღაცნაირი შედეგი, ხომ? აი თუ ჩვენ ფიქრობთ ცვლილებებზე და თუ ჩვენ დღეს საუბრობთ ამ პრობლემაზე და ამ გამოწვევებზე, მნიშვნელოვანია რომ ვისაუბროთ მისი მოგვარების გზებზე და აი პირველ რიგში რაც გონებაში მომდის და ყოველთვის ვამბობ ამას წინაპლანზე, ეს არის კომუნიკაციის დაწყება. რომ იცი რა, ვესაუბროთ მარტოხელადედებს, ვესაუბროთ სტუდენტებს, უნივერსიტეტის მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, აი ყველას ადამიანის ინდივიდის დონეზე უნდა შევძლოთ, რომ გახდეს ეს ჩვენი კეთილინება და ვიზრუნოთ, ესე ვთქვათ, ამ კომპონენტზე, რომ რაღაცნაირად ბალანსი შევინარჩუნოთ. და ამ დროს ავიწყდება ყველას, რომ ამ დროს ჩვენ სტუდენტები ვართ მოწყვლადები და გვაქვს ეს რაღაცნაირი ემოციური ფონი. ამ დროს ჩვენი ყურადღება, მობილიზება უნდა იყოს სწავლაზე და არ უნდა გვიწევდეს რაღაც ისეთ რამეებზე ფიქრი, რაც აი ყოველდღიური საჭიროებებია. თუმცა ვცხოვრობთ ამ რეალობებში.
მესმის აბსოლუტურად, იმიტომ რომ დღეს ჩვენ უცხოვრობთ 21 საუკუნეში იმ რეალობებში, სადაც ბავშვები ომში იღუპებიან და არის ეს რეალურად ეს ფონი. თუმცა მესმის თითოეული გამოწვევა, მსოფლიო გამოწვევები, გლობალური პრობლემები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივ დონეზე შეუძლოთ კეთილინება გამოვხატოთ და ვიზრუნოთ იმაზე, რომ არ იყოს რაღაცნაირი ბალანსი დარღვეული და ადამიანებს შეეძლოთ ხარისხიან განათლებაზე წვდომა. რომ აი რაღაცა ის თავისუფალი არჩევანის შესაძლებლობა ქონდეთ, რომ იცი რა, მე რომ მინდა განათლების მიღება და მინდა რომ დამოუკიდებელი ცხოვრება მქონდეს, ამაზე სახელმწიფო, უნივერსიტეტი და ზოგადად ინდივიდები ფიქრობ რომ უნდა ზრუნავდნენ.